მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ მივიღებთ ახალ ვიდეოს, მოკლედ ამ 2024 წლის ახალ ვიდეოს და ზუსტად მეგობრებო, ახლავე გეტყვით. თქვენ იცით, მაგრამ ახლავე გეტყვით რომელ საათში ახალი წელი, რამდენ საათში ახალი წელი. 8 დაიწყო. თითქმის 4 საათში, ან 4 საათ ნახევარში დაიწყება ახალი წელი. აქ მეორე ნახევარია. აქ შეცდომა დავუშვით და ლორიენტემ გაგვიტანა. ასე რომ 2-1-ია, მეორე ტაიმია. გიოკერეს მბაპეს გავიტანე ორი გოლი. და ეხლა ამ ერთი გოლის გამო არ უნდა შევარჩინოთ და ჩემი მთელი ძალებით უნდა შევუტიო და არ შევარჩინოთ ეს ერთი გოლი. დიმარკო, პასი მისცა ლუის დიას, ლუის დიაზი მადისონზე. ვალკერიც წავართვით ბურთი. ბასტონი ძალიან კარგად თამაშობს. ბასტონი თვითონ დაიძრა მადისონს მისცა ხულიან ალვარესი. 2-2 გახადა ხულიან ალვარესმა. და მოდი ახლა ვეცადოთ მესამე არ გაგვიტანონ თორემ ძალიან დიდი პრობლემა იქნება ამ თამაშში ჩვენთვის. ან ჩახანოგლუ პავარდი ვიღაცა ლორენტე ლიგერი აბა ჩაწოდება! კიდევ კარგი გამოვიტანეთ, აბა დიმარკო აქ წართმევა გვინდა რომ კილიან მბაპეს ისწრაფით. წავიდა და გოლი გავიტანოთ, აქ პავარდი ჩააწოდა! დონარუმამ აიღო. აბა კილიან ემბაპე. გიოკორესი. გიოკორესმა პასი სცადა ვალვერდეზე, მაგრამ ვერ გამოუვიდა აქ. კილიან ემბაპე გიოკორესზე უნდოდა, მაგრამ არ გამოვიდა. თქვენ ამამდე ძალიან კარგი ვიდეო გამოიწერეთ არხი. და უკვე 90 წუთია, არც კი შემიმჩნევია. აი, მეგობრებო, ახლა გეტყვით რა რაღაცას. ძალიან არ მინდა პენალტი. შემოვყოლოთ, მოდი ბელინგემი, რომ კაია. რა მე შემოვყოლოთ ვალვერდეს ნაცვლად. ეგრე ჯობია ჩემო, მოდი 30 დავხარჯოთ. არასდროს არ ვხარჯავ, მაგრამ ეხლა მოდი დავხარჯოთ. კაი შეტევა იქნება ბასტონი. აბა გიოკორესი ვიქტორი, არა ვერა. პასი ვერ გამოვიდა, აბა აქ პავარდი. ერთ წუთით მეგობრებო. გაგიბრუნდით მეგობრებო. აბა კროსის პასი გიოკორესზე. გიოკორეს ვინისიუსს მივეცით, გადავიდა. და უკვე ცვლილებებიც აბა ლიონელ მესი. ეგრევე მისცა ასისტი, მაგრამ არ გამოვიდა. აქ ვერა აღარ ჩაყოლობ, ყვითელი ბარათი მიიღო. უკვე დაიწყო ბოლო წუთები ამ თამაშის, ნუ მოკლედ 120 წუთი. 120, ანუ ბოლო წუთები ამ თამაშის, ნუ 120 წუთამდე ბოლო წუთები. აბა 112 წუთია. შევძლებთ თუ არა გოლის გატანას ჩვენ და არა ისინი და არ დამთავრდება ფრე და როგორც არსენალთან წავაგე, ისე არ წავაგებთ. პორო აქ მესითი მბაპესთვის მინდოდა რომ გამეკეთებინა პასი. აქ წაართვა კილიან ემბაპე. კილიან მბაპე ჩაწოდება ვინისიუსი. გიოკორესი ბოლო წუთზე გავიტანეთ და ნუ მოკლედ ეს თამაში დამთავრდა უკვე, ეგრე ჩავთვალოთ. და ალ-სტარის, ნუ მოკლედ დივიზიონ ალ-სტარის თასი მოვიგეთ. გზა მარჩა. ესეც ჩვენი მოგება 90, მოდი დავრისკოთ.. ეგ არის მეგობრებო. და მე აქ მინდა რომ ვიყიდო ტერ შტეგენი. რომ მყავს, მამარდაც მყავს, მაგრამ დონარუმას ავირჩევ მე. არა. რაღაცა გინდა. რაღაც აქ პირველ ადგილზე ვიყავი. ნუ მოკლედ, მოდი შემდეგი მანაზე გადავიდეთ. და სტადიონი ხო არ გავაძლიეროთ და აი ამას ხო არ მოუმატოთ ეს ერთი. დიახ. ლეგენდარი დივიზიონი? აჰა, ამას მაინც გავაძლიეროთ. გავაძლიეროთ. იო სტადიონ აი ეს ძალიან კარგი სტადიონია. 89 ლარი. არ მინდა იყოს ესეთი. აი ესეთი. მაგრამ აქ უნდა ვნახო მე რამდენი დივიზიონზე ვარ. აი ერთხელ ვნახე. აგე? ე. მაშინ ეს გავძლიეროთ, ეგრე ვარჩიოთ. რა? აი ეს ჯობია, მაგრამ ანუ მე გრძნობ რომ მინდა 85-ზე არისო, მაგრამ ჩვენ ვართ 73000 რაღაცა ხო, კარგი, მოდით ელიტე დივიზიონში ვიყოთ. აბა, აი ეს სამა და ვან დევენი იყო. სცენარიო, მოდი სცენაριο, არა, ერთ საათში. რა სცენარიო და ეგრევე ვეთამაშებთ მანჩესტერ იუნაიტედს. და მეგობრებო, აქ ის უნდა შევცვალო მე. კაპიტანი თუ არა სულ რო დრია და სულ მაუწყდება. პენალტი გიოგორესი, ფრიკიკი გიოგორესი. ლეფტ კორნერზე მოდი ტონი კრო ჩავაწოდებინოთ ისევ კროს. ერთ წუთი მეგობრებო. რა იყო ლასტ? მოდი დავიწყოთ უკვე პირველი თამაში ელიტე დივიზიონის. აბა დაიწყო პირველი. დაიწყო ჩვენი მატჩი. გავათამაშეთ, მაგრამ ბურთი დავკარგეთ. უკან მისცეს მეკარეს. აქ ტონი კროსი. შენ შეიძლება ისევ ტონი კროსი დავარტყით. შტანგას მოხვდა. ერთ წუთი მეგობრებო. ერთ წუთი მეგობრებო, აქ გიოკორესი ჩაპატკატეს, დავარტყით, მაგრამ არ გამოვიდა. მარტინეზი აქ შანსია რომ გავიტანოთ. არა. გამოვიტანეს ბურთი. ვან დაიკი. ვან დაიკი. თვითონ წავიდა ვან დაიკი. ჩავაწოდოთ. არა, თავით გამოიტანეს. ვალკერი, კამავინგა, როდრი. ვიცით გიოკორეს დავარტყით და გავიტანეთ. 24 წუთზე დავწინააღმდეგეთ 1-0. ერთი ბურთით გავდივართ წინ. ძალცმეიკერი, ბრუნო ფერნანდეში, წავართვით როდრითი. აქ ჩაუპატირეს და ჯარიმა და წითელი ბარათიც იქნებათ უკვე მანჩესტერ იუნაიტედს. აბა გიოკორესი დავარტყით, ონანა იგერიგებს. როდრი, კილიან მბაპე. არ გამოვიდა. აი გიოკორესი დავარტყით. ძელს ხვდება ეს ბურთი ვილისის მინდა ბურთი დავარტყით და გავიტანეთ. 2-0, ორი ბურთი გავედით წინ. ბიჭო, რა იყო? ომი არის. უფ. ეს ხმები მეგობრებო არ შეიმჩნიოთ. პროსტა რომ ვაფეთქებ ნერვები მეშლება. ნერვები არა, მაგრამ მე შინია ხოლმე, იმიტომ რომ მეთქი всё, ომი დაიწყო მეთქი. არა, ძალიან კარგი შანსი ქონდა აქ ჰოილმუნდს. მაგრამ ვერ გამოიყენეს, იმიტომ რომ დონარუმა იგერიებს, კაი შანსი აქვთ, რუდეგერით გამოვიტანეთ. აი გიოკორესი. წაართვეს ზინჩენკო და დამთავრდა ჩვენი პირველი ტაიმი. დაიწყო მეორე ტაიმი. აქ ცვლილებები არის მანჩესტერ იუნაიტედმა ცვლილებები გააკეთა, ცვლილებები. აქ კაი შეტევა გარნაჩო. აქ ჩაწოდება ჯობდა ჩემი აზრით. იმიტომ რომ რაღაც პასს გავდა, რომ პასს ეძლევდა არ ვიცი, მაგრამ ჩაწოდება იქნებოდა კარგი. აბა კაი შანსი გვაქვს რომ სამი ბურთით გავიდეთ წინ, გიოკორეს დავიტოვეთ და 3-0. უკვე სამი ბურთით გავედით წინ და ერთი გოლიც თუ გაიტანა გიოკორესმა, გიოკორესი შეასრულებს ჰეტრიკს. ეს რაღაც ხმები არ შემიჩნიოთ, ჩემი დაუღურებს. აბა გიოკორესი კილიან ემბაპე. კილიან ემბაპე რა ვქნათ? დავარტყათ? დაუტოვოთ, დაუტოვოთ. არა. უნდა დამერტყა, უნდა დამერტყა. სიქსი, ვალკე ვთხარი კარით. ჯარიმა. კასემირო. არა. აი შეტევთ ანტონი. არა. და კუთხური ზირქსი აწვდის, ჩააწოდა. როდრითი გამოვიტანეთ აქ ბურთი. ანტონი. და ეს იქნება კარიდან დარტყმა. მგონი ასრულა აქ ზირქსი, შეცდომა. კროსით გამოვიტანეთ. კინაღამ გაგვიტანეს ერთი გოლი. კასემირო. აბა, გიოკორეს შანსი აქვს რომ თავის ჰეტრიკი გაიტანოს და დაარტყა 4-0 და მესამე გოლი გიოკორეს და ჰეტრიკი შეასრულა ამ თამაშში ვიქტორ გიოკორესმა. აბა გაათამაშეს შოვი. ავართვით გიოკორესი. ჩაწოდება? ვერა. როდრი. აბა, კილიან ემბაპე ძალიან ძლიერი იყო ეს ბურთი. მეგონა რომ კარში წავიდოდა, მაგრამ შემთხვევით შემთხვევით კი არა, აცდა კარებს. წავიდა კროსი. და მოვიგეთ უკვე 4-0 და გიოკორესი არის ამ თამაშის მაგარი ფეხბურთელი. გამისპამა კიდე ამან. მოდით მეგობრებო. 58. 900 კოინი ჟოტა და ვატკინსი არ გვინდა. აუ რატომ ამოწმებ? მეორე ადგილზე ვართ უკვე ასტონ ვილა გვასწრებს. ამის ყიდვა მინდა, მაგრამ 85 მაქვს. ძალიან მინდა ამის ყიდვა. აი. დაბაცე კაცო. იამალი მეგობრებო, ეხლა ვინც DLS-ს თამაშობთ, არ გახსოვთ რომ ერთ წუთი მეგობრებო, წაგიმანთ მეგობრებო და აი იამალი არ გახსოვთ 91-იანი და ეხლა 84-იანი რატო არ ვიცი. მოიდი დავიწყოთ მეგობრებო ჩვენი არა. ეს მაუწყდება. ხო გიოკორესია ის, კი. დავიწყოთ უკვე ჩვენი მეორე თამაში. ერთი წუთით მეგობრებო. დაგიბრუნდით მეგობრებო, ვინც აი ის აი ესეთი რაღაცეები დაემატა. ივლის ბევრს კახათორი ბაბუა. დავარტყით, მაგრამ პროვედელი იგერე. ერთი წუთით მეგობრებო. დაგიბრუნდით მეგობრებო, ჩემი დამეცახდა. პროვედელი იგერიებს. აბა რუდიგერი. ესე რა. კეილ ვოლკერი. საგენი თუ ვინც არის? აქ ძალიან მაგარი გოლი გაგვიტანეს. და აბა გავათამაშეთ ბურთი. კროსი. ვიქტორ გიოკორესი, მაგრამ ეს გადაცემა არ გამოვიდა. აბა გიოკორესი, კილიან ემბაპე დავარტყით და ძალიან ცოტა აცდა რომ გოლი გასულიყო. აბა დია. ვნისიუსი. კილიან ემბაპე დავარტყით, გავიტანეთ 1-1 და აქ ჩვენ ქამბექის შანსი გვაქვს, რომ წინ გავიდეთ ერთი ბურთით. აბა კეილ ვოლკერი. კილიან ემბაპე. ცუდად ვითამაშეთ, ცუდად ვითამაშე. როველა. რუდიგერი. კარგად. აბა სელანტოსი. თუ ვინც არის? როდრი. კილიან მბაპე. გიოკორესზე უნდოდა, მაგრამ არ გამოვიდა. როდრითი წავართვით. კილიან ემბაპე. აი, პასს დავაწექი, მაგრამ არ მისცა პასი, რატო არ ვიცი. კასტელანოსი. თუ ვინც არის? კილიან ემბაპე. აგე. ტონი კროოსი. მარუსიკზე გადაიტანეს ბურთი. და ეს თამაში მდგომარეობა არის. მოდი ვნახოთ თავიდან. აი ეს მეგობრებო, თამაში გარეგა. არა. ძალიან ცუდად ვითამაშეთ. ისაკენი როდრი დახვდა ამ ბურთს და დამთავრდა ჩვენი პირველი ტაიმი. დაიწყო ჩვენი მეორე ტაიმი. გაათამაშეს ტავარესი. ვიქტორ გიოკორესი, კილიან ემბაპე, კილიან ემბაპემ შანსი რომ დუბლი გაიტანოს, მაგრამ პროვედელი იგერიგებს. მიუვიდა ფედერიკო ვალვერდეს, ჩააწოდა ფედერიკო გიოკორესი დავარტყით, მაგრამ თოფი არ გამოვიდა აქ ვიქტორ გიოკორესი, პროვედელი გაათამაშა რომან გოლიზე. იზაკსენი, ვირჯილ ვან დაიკი, მისცა გიოკორესს აქ პასი, ვიქტორ გიოკორესმა დაარტყა და გაიტანა 2-1 ქამბექი. ქამბექი დაუდეთ ჩვენ ლაზიოს. პედრო. ვან დაიკი. აქ ვერ წაართვა ბურთი. კაი პასი აქ ზაკანი. აქ ტავარესმა მიასწრო ბურთს. ჩაწოდება, მაგრამ არ ვარ ეს ჩაწოდება დარტყმა, მაგრამ დონარუმა იგერიგებს. აბა ვიქტორ გიოკორესი არ გამოვიდა. კილიან ემბაპე. კარგი შანსი აქ შეტევისთვის. ჩააწოდა კილიან ემბაპემ, დავარტყით და ძალიან მაგარი გოლი გავიტანეთ. და მოდი ვნახოთ თავიდან როგორი გოლი იყო. მოდი აი აქ შენელებული კადრი ვნახოთ როგორი გოლი იყო. აი მეგობრებო, ესეთი გოლი იყო და ცხრიანში გავიტანეთ? ცოტა აქედან რომ ცხრიანში გასულიყო, მე მგონი ცხრიანში გავიდა. ისედაც. უკვე 74 წუთია. პედრო გილა, ვინცა აბა კროსის გადაცემა არ ვარგა. მისდა კილიან მბაპე ამ ბურთს, მაგრამ პროვედელის ხელებში მისცა. აბა ტონი კროსი. პასი მისცა მბაპეს. მბაპემ გიოკორეს, მაგრამ არ გამოვიდა ეს. აბა. რა გაგნი? გამავინგა. მე კარის მივეცით ბურთი, დარტყმა, მაგრამ 3-2 ხდება ანგარიში. მაგრამ არა უშავს, ერთი ბურთით ჩვენ მაინც წინ ვართ, მაგრამ ჩვენ არ გვინდა რომ გაგვიტანოს კიდე მესამე გოლი და გვოგვითანაბროს ანგარიში. კილიან მბაპე, როდრი, ვინისიუს, მივცეთ პასი კილიან მბაპე, ჩაწოდება კილიან მბაპე, მაგრამ პირველი იგერიგებს. ერთი აზრი მაქვს, არა. დამთავრდა თამაში და 3-2, რაც ჩვენთვის ძალიან კარგი შედეგია. 180 თორმე. ქსამბა და პულისიჩი არის მარტო. და უკვე გადავინაცვლეთ პირველ ადგილზე. რა მეგობრებო, სულ ეს იყო და ყველა შემოგთავაზებთ, ან არ ვიცი რას შემოგთავაზებთ ახალ ვიდეოს. აბა හෙთ, აბა მომავალ შეხვედრამდე ბედნიერ რაღაცას გისურვებთ.